81 დეპუტატი მომხრე და არცერთი წინააღმდეგი. პარლამენტმა მასთ, ქერი, პირველი, მოსმენით მიიღო. არჩევნებამდე 2 თვით ადრე საკაბელო კომპანიები, ვალდებულები, ხდებიან, პაკეტში, ყველა, მაუწყებლის, ჩართვა, უზრუნველყონ, თუმცა, კანონი, მოქმედებს, არჩევნების, გამოცხადების, დღიდან, არჩევნების, ჩატარების, წინა დღემდე, რაც იმას ნიშნავს, რომ ვერ გაშუქდება თავად არჩევნების დღე. Სწორედ არჩევნების დღეს საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს შეეზღუდება ინფორმაციის მიღება უბნებზე შესაძლო საარჩევნო კანონდარღვევებისა და გაყალბების ფაქტების შესახებ. Ცვლილებები პროექტში აღარ შევაუყვა ხვალ კანონს პარლამენტში მეორე და მესამე მოსმენით მიიღებენ. სავალდებულო ტრანზიტი პარლამენტმა პირველი მოსმენით დაამტკიცა. თუ კი აქამდე მასთ-ქერის მოქმედების ვადა წინა საარჩევნო კამპანიასთან ერთად არჩევნების დღეს სახელდებოდა, არსებულ კანონ პროექტში ეს ვადა კიდევ ერთი დღით შემცირდა. მასთ-ქერის ვალდებულება არჩევნების წინა დღეს სრულდება. ცვლილებას ხდომაზე ცხარე დებატები მოყვა. ჩვენ ამის შიშით რომ მე რო გააყალბოთ არჩევნებს და ხალხი ქუჩაში არ გამოვიდეს და ჩვენ ამის ორგანიზება არ შევძლოთ, წინა დღეს გინდათ რომ გამორთო. დღეს უკვე საბოლოოდ და კარგად დავინახეთ თუ რა არის ჭეშმარიტი მიზეზი ზოგიერთი ჩვენი ოპონენტისათვის აი ამ 20 დღის გადაწევის. დღეს პრაქტიკულად პირდაპირ აი ამ ბალალაიკას წარმომადგენელმა თქვა რომ ეს პერიოდი და ტელევიზიების ჩართულობა ამ დროს მათ ჭირდებათ ქუჩაში ხალხის გამოყვანის ორგანიზებისათვის. როცა ჩვენ ამას ვაკეთებთ ორი თვე, არის ბუნებრივია პოზიტიური, მაგრამ როგორც კი შენ ამის გემოს გაასინჯებ ხალხს და უცებ გაუთიშავ, ეს გამოიწვევს კიდევ უფრო მეტ დაძაბულობას ქვეყანაში. მე წეღავ თქვი, რომ ხელისუფლების ფუნქცია და ისე როგორც ყოველი პოლიტიკური ასვლა ძირითადი მოთამაშების ფუნქცია არის შვიდობა და სტაბილური განვითარება ამ ქვეყანაში. ოპოზიციის მოთხოვნა 60 დღიანი პერიოდის კიდევ 20 დღით გაზრდა მართველმა გუნდმა არც მეორე საკომიტეტო მოსმენაზე გაითვალის წინა. ყველა საკითხი რეალურად რაზეც ჰქონდა დავა, გარდა იმ ხანგრძლივობისა, იმ ვადის, რომლის განმავლობაში ეს პრინციპი მოქმედებს, არის შეთანხმებული და ჩამოყალიბებული, შესაბამისად კანონპროექტი მზად არის მეორე მოსმენაზე. იურიდიულმა კომიტეტმა დღეს კანონპროექტში ასევე განსაზღვრა სანქციები. თუ საკაბელო მაუწყებელი კანონით გათვალისწინებულ მოთხოვნას არ შეასრულებს, მას ერთი წლით ლიცენზიის ჩამორთმევა ემუქრება. ერთადერთი შეთანხმება, რაზეც ვერ მიიღსა, ეს არის მასკერის მოქმედების ვადები, რაც ჩვენი აზრით არის ძალიან სერიოზული შეცდომა, რამაც შეიძლება უბრალოდ არჩევნების დღეს დაძაბულობა გამოიწვიოს, რასაც ჩვენ არ ურჩევდით ხელისუფლებას. ამ ჩვენს საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც გავაგრძელებთ მუშაობას. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე კანონმდებლები რიგ გარეშე სხდომაზე ხვალად შეიკრიბებიან და 60 დღიანი მასკერი ხვალ უკვე სავარაუდოდ საბოლოოდ დამტკიცდება.